მეათე კლასის ვებხვაზე სახელმძღვანელო და განვიხილოთ მაგალითს ამოცანას x-ის რამდენიმეობისთვის ღებულობს ფუნქცია მინიმალური მნიშვნელობას y-ის x-ის x-1-ის მოდული პლუს x-2-ის მოდული პლუს x-3 მოდულზე პლუს x-4 პლუს x-5. პირველ რიგში რიცხვით ხერხებ მოვნიშნავთ იმ რიცხვებს, რომლებიც არის აი ამ თითოეული მოდულის ნულს წარმოადგენს, ანუ სადუდრის ნულს, ანუ სადუდრის გარდამტეხი წერტილი, ასე ვთქვათ. მაგალითად, ერთი წერტილი, აი ამისთვის არის ერთი გარდამტეხი წერტილი, ერთის მარჯვნივ არის დადებითი, ერთის მარცხნივ არის უარყოფითი, ხო? ერთის მარჯვნივ ღებულობს ის დადებითი მნიშვნელობას, ერთის მარცხნივ უარყოფითი და ასე შემდეგ სხვა. ანუ ესენი არის ყველა ფუნქციის ნულები. შემდეგ თითოეულ შუალედში, აი ამ შუალედში მინუსასრულებიდან 1-ამდე ვამოწმებთ ყველას ნიშანს, ავიღებთ რაიმე რიცხვს, მაგალითად ვთქვათ 0 ამ შუალედში, ჩავსვამთ და ყველგან ვღებულობთ უარყოფითს. ანუ ყველგან გვაქვს უარყოფითი. შემდეგ ჩავსვამთ 1-დან 2-ამდე რაიმე 1.5, ჩავსვამთ, ვამოწმებთ ყველაზე ნიშანს და ასე ბოლომდე. შემდეგ პირველ რიგში, აი ამ პირველ შუალედში რაც გვაქვს, აი ამ ნიშნით ხსნით ყველაფერს. აი აქედან ხსნით ყველა თელ გამოსახულებებს, ანუ ახლა შემთხვევაში 0-ით. შემდეგ, როცა x-ი ნაკლებია 1-ზე, ჩვენი გამოსახულება გაიხსნა ყველა ტესტი განტოლება -5x +15. შემდეგ შუალედში, აი ამ შუალედში x-ი მოთავსებულია, აქ ჯობია დავამატო, იმიტომ რომ 1-1 უნდა შევიყვანოთ ჩვენ. ერთი იქ თუ არ შევიყვანოთ, აქ უნდა შევიყვანოთ 2, მოდი იქ 3 შევიყვანოთ, 4 აქ შევიყვანოთ და აქ 5 შევიყვანოთ. სადღაც უნდა იყოს თითოეული რიცხვი შეყვანილი. მეორე შუალედში, როცა x-ი 1-სა და 2-ს შორის იყო, ასე გაიხსნათ ეს განტოლება მივიღეთ. y-ის -3x +13. შემდეგ შუალედში მივიღეთ განტოლება y-ის -x +9. შემდეგ მივიღეთ y-ის x-ი +3. y-ის 3x -5 და y-ის 5x -15. ეხლა ყველა აი ამ 1, 2, 3, 4, 5, 6 ფუნქციის გრაფიკს ავაგებთ და ვიპოვეთ ფუნქციის მინიმალურ მნიშვნელობას. ბაშ ასე პოვლოთ, გადმოვიტანეთ ეხლა ჩვენი საბოლოო გრაფიკი, ასე გამოიყურება y-ის აი ამ ფუნქცია ამ წრეები, ეს წრეებია აი ამ შუალედებში. შემდეგ ნუ 9-ია წრფისთვის გვჭირდება, თითოეულ წრფისთვის 2 წერტილი გვჭირდება, 2 წერტილი საკმარისია. თქვა x-ის 3, როცა y-ი 0, x-ი 2, y-ი 5-ია. სტანდარტულად როგორც ხსნით ხოლმე, 2 წერტილიც არის საკმარისი, რომ ავაგოთ წრფის გრაფიკები და საბოლოოდ მივიღეთ 6 წრფისგან შედგენილი საბოლოოდ აი ეს არის თანაკვეთა მათი, ეს თეთრი რაც არის, ეს არის თანაკვეთა. ჩვენ გვჭირდებოდა ფუნქციის მინიმუმი. მინიმუმის ფუნქცია, ანუ რას ნიშნავს? ფუნქციის ნახაზი, ანუ გრაფიკი, სად აღწევს მინიმალურ წერტილს. აღწევს აი ამ წერტილში, სადაც x-ი არის 3. აი x კვადრატს x-ის რამდენიმეობისთვის აღწევს ფუნქცია მინიმალურ მნიშვნელობას. ფუნქცია აღწევს x-ის მინიმალურ მნიშვნელობას, თუ x-ის 3 ტოლია. როცა x-ი უდრის 3-ს, არის ფუნქცია მინიმალური მნიშვნელობის. მინიმალური.